მთავრობამ საავიაციო ბაზარი ჩაკეტა ახალი მოთამაშეების ლიცენზირება შეჩერდა. მიზეზად სახელმწიფო ინტერესებს ასახელებენ, თუმცა რომელს უცნობია. კანონის გვერდისავლა მთავრობის ხელწერად იქცა. ბრძანებას გამოსცემენ და ხან სახმელეთო გადაზიდვებს აჩერებენ, ხანაც მიწის პრივატიზაციას. გვერდს უვლიან შრომის კოდექსსაც. ხალხ სამსახურებიდან ისევ ახსნა განმარტების გარეშე. პოლიტიკური ნიშნით ითხოვეს. პროფკავშირებს პრეტენზიები აქვთ. ნახეთ შაბათს ბიზნეს კურიერში.